Voilà ce que tu as dit, Kouta SS, je suis à Ossai, Kouta SS, ça a aussi été un mandat. L'infrastructure à Ongiobe, c'est pas. Transport ici, au front, qu'est-ce que tu as dit, c'est pas. Je suis à Ossai, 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 dar co one byli warte budować sądzieli transportu trochę sargier była tam kala kiedy słuchałem ziom obiad kiedy urat pechit kada odkiedy byli ten zogdzier i z nimi jak chcę byli nim sądzieli trochę zupełnie urat kiedy został trochę magal registruje da sądzę ten mecz trochę widz tylko tutaj są sąd zupełnie i z rom ruada trzy saaty siedem transportu sumę teso armuszał zim to mam adam i ja nie wzara asasuel gazar tobi asasuel nie odkiedy byli trzy saaty siedem kala kiedy jest fakty urat budari. Amaze arcert parlamentarz როგორც ჩანს არ უზრუნველია. Აი ძალიან მოსაწესრიგებელია ეს კუთხე, რასაც რაც შეეხება ტრანსპორტს. და რა მარტო ტრანსპორტს, მე თუ შეიძლება სხვადასხვა სფეროებსაც დავასახელებ, ხელოვანი ადამიანების კუთხით მიმუშავები ძალიან ბევრს, იმიტომ რომ ქუთაისი არის ის ქალაქი, რომელიც სამჭედროა მოქმედებით და ხელოვანი ადამიანებსაც თითქმის მთელ საქართველოს ასაზრდოებს. Ის მისი ამ რესურსით, მაგრამ ძალიან დაუფასებელია თვითონ ადგილზე, სადაც იბადებიან ეს ხელოვანი ადამიანები. Აი ძალიან დაუფასებელი, მით უმეტეს ამ პანდემიის დროს თითქმის არსად არ ჩანს მათი მხარდამჭერი ჯგუფები არ არიან საქართველოს ანუ ხელისუფლების კუთხით და აი ეს ფერო არის ძალიან მიუხედავი და განსაკუთრებით მე ჩემი ქალაქის კულტურა ძალიან მაწუხებს. Რაც შეეხება ტრანსპორტს, ნამდვილად ჩვენ მოსახლეობასთან შეხვედრისას აღმოაჩინეთ არაერთი პრობლემა ტრანსპორტის თვალსაზრისით, განსაკუთრებით გარეუბნებში, რაც აუცილებლად მოსაწესრიგებელია. ტრანსპორტსა შიდა ინფრასტრუქტურას რაც შეეხება, მგონია რომ ეს ის საკითხები არის, რომლებიც 2020 წელს არ უნდა მოსულიყო საერთოდ განხილვის საგანში, რადგან აქამდეც მოგვარებული უნდა იყოს ის საშინელი ტრანსპორტი, რომელიც მოძრაობს ქალაქის ტერიტორიაზე, არის უბრალოდ შევარაცხოვრელი. მგონია რომ უსაფრთხოების ელემენტარულ ნორმებსაც ვერ აკმაყოფილებს და ეხლა ნახე რამოდენიმე პოსტი და სიახლე, რომ სადეზინფექციო ხსნარები ამუშავებენ ამ ტრანსპორტს. სადეზინფექციო ხსნარებით კი არა, და ეს ტრანსპორტი არის ჯარჩი ჩასაბარებელი, იმიტომ რომ უსაფრთხოების ელემენტარულ ნორმებს დარწმუნებული ვერ აკმაყოფილებს და კორონა თუ არ მოკლავს იმ ავტობუსში და იმ მარშრუტკებში დარწმუნებული ვარ, სხვა რაღაცა აუცილებლად შეიძლება ადამიანს იმდენად არასტაბილური და იმდენად ძველი ტრანსპორტი დადეს. რაც შეეხება გზებს, ეს ცალკე ტრაგედიაა ჩვენს ქალაქში. ჩვენ ყველანი ვართ იმის მომწრე, რომ ქუთაისში ერთი და იგივე გზა სამჯერ და ოთხჯერ გადაითხარა. Арада თავისუფლად შესაძლებელია სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ ამას, როდესაც ხარ ხელისუფლებაში და როდესაც გაქვს იმის უნარი და შნორ მიმართ ცენტრალურ ხელისუფლებას და რეგიონალურ განვითარების სამინისტროს, რომ ამ ქუჩაზე იწება რეაბილიტაცია და შესაბამისად უნდა მოითხო, რომ მიწისქვეშა კომუნიკაციები მანამდე გარემონტეს, ვიდრე ასფალტის საფარი დაიდება ზევიდან, ეს მგონია რომ უბრალოდ კოორდინირებული მუშაობის საგანია. ჩვენ მერობის არჩევნებიც გვაქვს, სადაც ამირან ძოძელიძე არის ჩვენი კანდიდატი, რომელიც პირდაპირ პასუხისმგებელი იქნება ინფრასტრუქტურულ საკითხებზე. ოღონდ, ცოტა გლობალურად უნდა შევხედოთ. ჩათვალეთ, რომ პარლამენტის აქ გადმოტანის შემთხვევაში ერთ წელიწადში გამოსწორდება ინფრასტრუქტურის ხარისხი ამ ქალაქში. და გამორიცხულია, რომ აქ იცხოვროს 150-მა დეპუტატმა თავისი ოჯახებით და იგუონ ის რაც სამქალაქში ხდება ინფრასტრუქტურის კუთხით. ეს არის გამორიცხული უბრალოდ. და ამავე დროს რაც პარლამენტის დეპუტატი რომელიც სამქალაქში იცხოვრებს, ის ავტომატურად იზრდება ბაღის ხარისხის გამოსწორებას, იმიტომ რომ შვილი უნდა მიემანოს აქ ბაღში. სკოლების ხარისხის გაუმჯობესებაზე იზრდება. საზოგადოებრივი ტრანსპორტის ხარისხის გაუმჯობესებაზე იზრუნებს, გზების ხარისხის გაუმჯობესებაზე, კანალიზაციაზე ან ლაპარაკობს საერთოდ 21 საუკუნეში, რომ მათ პრობლემის გადაჭრა დაიწყება სისტემურად. ერთ-ერთი ყველაზე დიდი განსაზღვრული ჩემი აზრით აქ უნდა იყოს ეს საფესტივალო ქალაქი. გვაქვს ყველანაირად, ამის დიდი პოტენცია გვაქვს. ახალგაზრდებს ხო დავაკავებთ აქ, იმიტომ რომ ინტერესი გაჩდება გარდა ამისა, ტურიზმ შეუწყოთ ხელს ინფრასტრუქტურაში. ძალიან ცუდი ტრადიცია. მე ახლა ბოლო პერიოდში არ ვამბობ, მთელი აი ამ 30 წლის განმავლობაში რა დამოუკიდებლობა მე ძალიან დიდი ისეთი ცუდი ტრადიცია დამკვიდრდა, რასაც ქვია გზების გადახდა დაგება. ერთი და ესე იგი ერთ წელს და რაღაცა ჩაყრიან და უშვათ ასეთ ერთ რაღაც მილებს გადააგებენ ასფალტს, გავა ორი წელი ისევე გათხრე, მე მეორე რაღაცა ჩადებენ, გადააგებენ მე მესამეს და ეს ალბათ დაუგეგმაობის ბრალია ან ცვლილებების რაც ხდება ზემოთ.
ამასაც ალბათ უფრო მეტი სწორი და კარგი დაგეგმვა ჭირდება და ზოგადად მე მომხრევარ რომ ცოტა პროფესიონალიზმის დონემაც აიწიოს ქალაქში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მასში შევხვედრი რომ არ ისეთ არაპროფესიონალიზმს პრობლემებს მივიტანთ პარლამენტში და მოვთხოვთ მერიას რომ შეასრულოს ეს ყველაფერი. საერთაშორის ევროპის ინამდვილი და დიდი მოწინავე ქვეყნები პერიფერია და ძირითადი დედაქალაქის სტატუსის მქონე ან ძალიან ესეთი ეკონომიკურად შეიძლება ითქვას განვითარებული ქალაქები ფაქტიურად ერთ დონეზე როგორც ტრანსპორტი ისევე შეიძლება ითქვას ყველა ინფრასტრუქტურული საკითხები ფაქტიურად სამბლოს მოწინავე ქვეყნებში ესეა რომ მნიშვნელობა არ აქვს ეს დედაქალაქია ეს მეორე ქალაქია სიდიდით და მრეწველობით არა ყველა ქალაქი ყველა დიდი იქნება თუ პატარა უნდა იყოს ერთ დონეზე განვითარებული და ფაქტიურად აი ამაზე არის სამბრძოლი რომ ეს მარტო ჩემთვის და ჩვენი მოსახლეობისთვის კი არ იყოს ნათელი ეს რომ თავრობის დონეზე გათვალისწინებული იყოს როგორც ბიუჯეტი ისევე ყველა საკითხი რომელიც ინფრასტრუქტურასთან იქნება დაკავშირებული.